წითელი ჯვრის საზოგადოება ჰუმანიტარული ორგანიზაციის ნაწილი, რომელიც სხვადასხვა კრიტიკული სიტუაციის დროს მნიშვნელოვანი სამაშველო რგოლია. იგი მთელ მსოფლიოში ნეიტრალიტეტისა და მიუკერძოებლობის საფუძველზე უზრუნველყოფს საერთაშორისო და შიდა კონფლიქტებით დაზარალებულთა სიცოცხლის დაცვას. ეხმარება მოქალაქეებს საკვები პროდუქტებითა და მედიკამენტებით. 1890-იან წლებში შექმნილი ორგანიზაცია დღემდე მზარდია. რა მიღწევები და გამოწვევები აქვთ წითელ ჯვარში გაწევრებულ პირებს და როგორ გაიზარდა მათი ნდობა საზოგადოებაში ბოლო დროს განვითარებული მოვლენების ფონზე? კეკნაძე მუშაობდა თემაზე. ბათუმში წითელი ჯვრის საზოგადოების როლი ქალაქის უახლოეს წარსულში იმაზე უკეთ თვალსაჩინო არ ყოფილა, როგორც ეს 2021 წლის 8 ოქტომბრის ტრაგედიისას. ყველასგან მოულოდნელად 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსი ჩამოინგრა. მსხვერპლი, შიში, პანიკა, დარღვეული კოორდინაცია, პირველადი ჯანდაცვის საჭიროება. კრიზისების მართვაში სამაშველო რგოლთან ერთად ლომის წილი სწორედ წითელ ჯვარზე მოვიდა. ჩვენ ფაქტობრივად პირველად მოგვიწრია ასე ფართო მასშტაბურად იმ ყველაფრის პრაქტიკაში განხორციელება, რაც თეორიაში ვისწავლით. ეს იყო 15 წუთში 20 კაცის, 20 კატასტროფების გუნდის წევრის მობილიზება, ხალხის მონიტორინგი, ხალხის ფსიქოსოციალური დახმარება, უშუალოდ ხალხთან კომუნიკაცია, რომელიც სად ძალიან უნდოდათ, რომ დახმარებოდნენ უშუალოდ ხელებით. იყო ძალიან ბევრი ფაქტი, რომ აი შეგუშვით, ჩვენ დავეხმარებით, ერთი ქვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გვიწევდა ამ ხალხთან საუბარი, ამ ხალხთან იმის გარკვევა, რომ იცით რა, თქვენი დაცვა, თქვენი უსაფრთხოება, ეხა ჩვენი პასუხისმგებლობა. მაგრამ ეს იყო ის, რასაც წითელი ჯვარი ფაქტობრივად მე პირადად 3 წელია მამზადებს თეორიული განხრით. 3 წელია ჩვენ გავდიოდით ამ ტრენინგებს, გავდიოდით მეცადინეობებს იმისთვის, რა შეიძლებოდა მომხდარიყო და რისთვის უნდა ყოფილიყავით ძა და ეს მართლა ძალიან დიდი ამაგი იყო, რომ ჩვენ ყველაფერი იმ მომენტში გავაკეთეთ სწორად. მოსახლეობამ ისე როგორც არასდროს დაინახა წითელი ჯვრის როლი და ძალა პანდემიურ წლებში. შექმნილი კრიზისისას იგი იყო მნიშვნელოვანი იმედი მოწყვლადი ჯგუფებისთვის. მოხალისეები ამბობენ, რომ ბოლო ორი წლის მთავარი მონაპოვარი სწორედ მათ მიმართ გაზრდილი ნდობაა. საზოგადოების წევრები საუბრობენ გაზრდილ სოციალურ პასუხისმგებლობაზეც იმ ფიზიკური პირებისა თუ მეწარმეების მხრიდან, რომლებიც დახმარების გამცემები გახდნენ. მოხალისეები, რომლებიც ეხლა ჩემთან მოხვედით, ასევე კეთილად წაიღეთ ამ ყველა ფერზე, დაურიგებთ ხალხს, მე არც რეკლამა მინდა, არც არაფერი. ეს იყო სრულებით სოციალური აქცია, ასე რომ ვთქვა. თუ პირველ ეტაპზე ჩვენ ქონდა ხალხთან კომუნიკაციის პრობლემა, იმით რომ იყო უნდობლობა. 3 წლის შემდეგ ეხა თამამად შემიძლია მე მივიდე ნებისმიერ ბენეფიციართან, ნებისმიერ მოქალაქესთან და თუ მე მას შევთავაზებ დახმარებას, მან იცის, რომ წითელი ჯვარი არის ყველანაირად აპოლიტიკური, ყველანაირად მიუკერძოებელი და ეს ამ დახმარებას აიღებს. პოლიტურად ვარიგებდით ამ ჰუმანიტარულ დახმარებას მრავალშვილიან ოჯახებში, სოციალურად დაუცველებ და ხალხი თუ თავიდან მაინც უნდობლობათ იყოს, შემდეგ უკვე მართლა ხიმილიანი სახით ხვდებოდნენ, რომ აი იცით რა, თქვენ რო არა, მე ამ თვეს ვეღარ გადავიტანდი, თქვენ რო არა, მე ხა ბავშვებზე საჭმელი აღარაფერი არ მექნებოდა. იმისთვის, რომ სხვადასხვა კრიზისულ სიტუაციაში სხვების დახმარება შეძლონ, წითელი ჯვრის საზოგადოება მუდმივად უზრუნველყოფს გადამზადების კურსებს. მოხალისეები წელიწადში ორჯერ სწავლობენ, როგორ აღმოუჩინონ საჭიროების მქონე ადამიანებს ფსიქოსოციალური დახმარება, პირველადი სამედიცინო მომსახურება. პრაქტიკულ უნარს რამდენიმე პროექტში იყენებენ და ერთ-ერთ ისევ პანდემიას და ვაქცინაციასთან დაკავშირებულ სირთულეებს შეეხება. რადგანაც ვაქცინაციის პერიოდში იყო აქტუალური თემა და ძალიან ბევრი ისეთი უარყოფითი დამოკიდებულება მოდიოდა ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ჩვენ ვიყავით ამ ყველაფერში ჩართული და ვცდილობდით მოსახლეობისთვის მიგვეწოდებინა ის დადებითი, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ნაწილი ვაქცინაციის, რაც მნიშვნელოვანი იყო და რისთვისაც იყო მნიშვნელოვანი, რომ ვაქცინაცია გაგვეკეთებინა. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ჯანდაცვას განგებო სიტუაციების დროს, ამ შემთხვევაში ჩვენ არამარტო პირველი დახმარების, არამარტო ფსიქოსოციალური დახმარების, არამედ კატასტროფების მხრივ უფრო ვიყავით ჩართული ამ ყველაფერში. ანუ ჩვენ ვსწავლობდით რაიმე კატასტროფის შემთხვევაში როგორ უნდა მოგვეპოვებინა წყალი ჩვენით, როგორ უნდა გადაგვემუშავებინა ეს წყალი. წელს წითელი ჯვარი საქართველოში 103 წლის გახდა. მორიგი სიმულაციური ვარჯიშები მოხალისეებმა ევროპის მოედანზე გამართეს. აჩვენეს, როგორ მუშავდება ჭრილობები, როგორ უნდა გამოიყვანონ ადამიანები შოკური მდგომარეობიდან და სხვა.
გაიმართა, როგორც ხედავთ, ტრენინგები, პირველადი დახმარების, ფსიქოსოციალური მიმართულების ტრენინგები. მოხდა ხალხის ინფორმირება, როგორც უკრაინელი ხალხისთვის, ასევე ტურისტებისთვის, ასე სურველები, ვინც კი იქნებოდნენ, აუცილებლად გაწევრიანდებოდნენ ჩვენთან. სხვათა შორის ძალიან ბევრი სურველი აღმოჩნდა. ამავდროულად ჩვენ გადავიღეთ ვიდეო რგოლი, სადაც მილოცვა გავაკეთეთ მსოფლიოს მასშტაბით წითელი ჯვრის მოხალისეებისათვის და ჩართული მონაწილეებისათვის. ერთი სიტყვით, ძალიან კარგი საღამო გამოვიდა საერთო ჯამში და ის გავაკეთეთ და ხალხსაც ვაჩვენეთ, რომ წითელი ჯვარი აქტიურია ბათუმშიც, საქართველოშიც. წელს წითელი ჯვრის მთავარი თემა სიკეთის კეთებას ეხება, რომლის მნიშვნელობაც ორგანიზაციის შეფასებით ყველაზე მძაფრად ისევ COVID-19 პანდემიისას წარმოქმნილმა კრიზისებმა აჩვენა.